დღევანდელი მაჩის შესახებ ვიტყოდი, რომ უპირატესობა ფაქტიურად მეორე ტაიმში უფრო ქონდა ვიდრე პირველში. კაი თამაში იყო, თანაბარი გუნდები ვიყავით რა თითქმის. ძალიან ბევრი მომენტი ვერ გამოვიყენეთ და მეორე ტაიმში აი 3 წუთი იყო დარჩენილი, დავისაჯეთ რა. რეკოშეტი გავიდა ბურთი და ვეღარ შევძელი ხერე გოლის გატანა. რა ვიცი, მე მგონი ნაკრებმა მთლიანობაში კარგად ვითამაშეთ. ტრენერის ყველანაირი დავალება შევასრულეთ. განდაკულები, ყველაფერი კარგად იყო, უბრალოდ არ გაგვიმართა.